ასწია ასე ვთქვათ ასთა სხვადასხვაობა არა და ეს პროტოკოლის ნაწილია და როგორც ვიცით ცოტა ახლოს თელავთან ერთ-ერთ სოფელში გაისურიან როდისთვისა ეს ჩანიშნული მოგახსენებთ თელავის მერის შესაბამის სამსახურები უკვე ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ახორციელებდნენ ასე თქვათ მოსაწესრიგებას სამუშაოებს ქალაქის მასშტაბით. ჩვენ ფაქტიურად უკვე დავასრულეთ ეს სამუშაოები, მაქსიმუმ ხვალ დღის პირველ ნახევარში უკვე დასრულებული იქნება ჩვენი მხრიდან აღნიშნული სამუშაოები, რაც შეეხება ქვემეხების საკითხს. გარკვეული რაღაც ასთასხვაობა გამოიწვია ამან. ეს არის მინაკითხათ, რომ ეს არის გათვალისწინებული ჩვეულებრივი პროტოკოლით ინაუგურაციის დროს. რაც შეეხება გასროლებს, ეს იქნება დღეს და ხვალ იყო და იქნება სატესტო რეჟიმში ამ ქვემეხების გასროლა, ხოლო უკვე 16 დეკემბერს უკვე ინაუგურაციის დღეს ეს იქნება უკვე საზეიმო გასროლა, რომელიც უკვე აღნიშნეს, ითვალისწინებს ამას პროტოკოლი. რაც შეეხება ოპოზიციის გეგმებს, რამდენად გაქვთ კომუნიკაცია მათთან, თუ როგორ და რა ტერიტორიაზე მოხდება მათთვის საპროტესტო ადგილის დათმობა? კი ბატონო, ჩვენ მათ წარმომადგენელს გუშინ გადავეცით მერიის პასუხი, ასევე ოფიციალურად ჩვენ გაუგზავნეთ პოსტით ეს პასუხი. ჩვენ მათ შევთავაზეთ ალტერნატიული ადგილი, რომელიც არის ასევე მდებარეობს ქალაქის ცენტრში, რამოდენიმე ასეული მეტრის დაშორებით იმ ადგილიდან, სადაც იმართება ინაუგურაცია. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ არანაირი თქვათ წინააღმდეგობა აღარ უნდა იყოს ამ რამ. ხო, მაგრამ ოპოზიცია ამბობს, რომ გეზის შეცვლას არაპირებს. აი ასეთ შემთხვევაში რა ხდება? ასეთ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ სამართალდამცავი ორგანოები კანონის შესაბამისად, კანონის სრული დაცვით იმოქმედებენ და მოახდენენ რეაგირებას. გასაგებია. რა იქნება იმ ტერიტორიაზე, სადაც მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც საუბარი იყო სწორედ მათი მხრიდან, რომ იქ ყოფილიყო აქცია გამართული? ანუ ეს ტერიტორია იქნება ავტომობილებისთვის გამოყოფილი, თუ აი როგორ შეგიძლია დაგვიზუსტოთ დეტალები? უსაფრთხოების ზონაში მოიწვია ასევე ინაუგურაციას ესწრება რამოდენიმე უცხოურ დელეგაცია, ასე რომ ამგვარ ღონისძიებებს ყოველთვის თან ახლავს ასე ვთქვათ უსაფრთხოების და დაცვის გარკვეული ზომები, რომლებსაც ახორციელებენ გარკვეული სამსახურები. მათთან კონსულტაციის გავლის შემდეგ, ვინაიდან ის ტერიტორია, რომელიც ოპოზიციის მხრიდან იყო მოთხოვნილი, ექცევა გარკვეულ წირად იმ ტერიტორიაში, სადაც უნდა მოხდეს ვთქვათ გადაადგილება იგივე ამ დელეგაციების და სხვადასხვა სტუმრების, აქედან გამომდინარე, რომ არ ყოფილიყო გარკვეული შეფერხება და უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე, ჩვენ შევთავაზეთ ალტერნატიული ადგილი ოპოზიციას. გასაგებია. დიდი მადლობა. შოთა ნარეკლიშვილი, თელავის მერი, იყო ჩვენი სტუმარი და კახი კახიშვილი იქნება ძალიან მალე მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი, რომელიც საინაუგურაციო შტაბს ხელმძღვანელობდა.